ს. სექსუალური ძალადობა და ორგაზმი. სექსუალური ძალადობა ძალიან ფართო ცნებაა, რომელიც მოიცავს როგორც სიტყვიერ ძალადობას, უადგილ-უადგილას შეხებას და გაუპატიურებას. არსებობს ისეთი შემთხვევებიც, როდესაც სექსუალური ძალადობისას მსხვერპლი ორგაზმს განიცდის, თუმცა ეს არ ცვლის რეალობას და მოძალადის ქმედებას, რა თქმა უნდა, არ ამსუბუქებს. წუხარ თუ მსგავსი გამოცდილება გაქვთ, თქვენ ეს არ დაგიმსახურებიათ და ეს თქვენი ბრალი არ არის. სექსუალური ძალადობისას ორგაზმის განცდა არ ნიშნავს იმას, რომ თქვენთვის ეს პროცესი სასიამოვნო იყო და ეს თქვენს გამოცდილებას ნაკლებ მნიშვნელოვნად აქცევს. ფიზიკური აღზრნება არის ფიზიოლოგიური რეაქცია, რომელსაც ადამიანები ვერ ვაკონტროლებთ. ნებისმიერი ქმედება, რაზეც ჩვენი თანხმობა არ არსებობს, არის ძალადობა და ამ მოცემულობას არაფერი ცვლის. სექსუალური ძალადობისას განცდილი ორგაზმი ადამიანში იწვევს შიშს, განსაკუთრებულ დამცირებას და უხრეხულობის შეგრძნებას. მსხვერპლი მსხვერპლია, დამნაშავე კი დამნაშავე. ნუ შეგეშინდებათ, იბრძოლეთ საკუთარი თავისთვის, დაიცავით პირველ რიგში საკუთარი თავი და შემდეგ სხვა ადამიანები პოტენციური მოძალადისგან. გახსოვდეთ, რომ დახმარების თხოვნა და მისი მიღება შესაძლებელია.